ასულ წელს მთელი საქართველო მოიარეს. Მერე საზღვრებს გარეთაც გავიდნენ და გასტროლებით ამერიკის შეერთებულ შტატებსაც ეწვივნენ. ცოტა ხნის წინ მათი გასული წლის ღვაწლი რადიო ჰოლდინგი ფორტუნას დაჯილდოვებაზეც აღინიშნა და თეატრალურის კვარტეტი რადიო ფორტუნას რჩეულად დასახელდა. Შემიძლია რო არ თქვა ის, რომ წელს უკვე რაღაც უფრო მკვეთრი სახე მიიღო და ფორმა მიიღო თვითონ ჰოლდინგ ფორტუნამ, ესე ვთქვა, დაჯილდოებამ და უფრო ისეთი უკვე ყველაში გააღვიძა, ესე იგი ჯანსაღი კონკურენცია და ყველაში გაიღვიძა ემა, რომ ჩვენ სიმღერა, წელს სიმღერა უნდა გავაკეთოთ მაგარი და ეს ძალიან დიდი მადლობა მათ. ამჯერად ახალ სიმღერაზე მუშაობენ. ჯანსუღ ჩარკვიანის ტექსტზე ახალი ნამუშევრისთვის მუსიკა ნათია ზეინგლიშოვმა დაწერა. სიმღერას მზის სადარო დაარქვეს. ამ უკანასკნელის პრემიერა ძალიან მალე შედგება. მანამდე კი ნამუშევარს საბოლოო სახეს არტ პალასის ერთ-ერთ ხმის ჩამწერ სტუდიაში აძლევენ. სიმღერას ჰქვია მზის სადარო და ეკუთვნის ქალბატონ ნათია ზეინგლიშვილს და ტექსტ რაც შეეხება, ნუ არაჩვეულებრივი ადამიანის ტექსტი არის, ჯანსუღ ჩარკვიანის ტექსტი და რა ვიცი, მე მგონი ნორმალური გამოდის. კი, რაღაც ძალიან მხიარული სიმღერაა, პოზიტიური სიმღერაა, რომელსაც დარწმუნებული ვარ თავიდანვე შეიყვარებს ჩვენი მსმენელი. გვაქვს დაგეგმილი ტურნე უკვე დიდი ხანია საქართველოს რეგიონებში, ასე ვთქვათ. ვიყავით ქუთაისში, რამოდენიმე რეგიონში ვიყავით, ჩავატარეთ კონცერტი, მაგრამ რაღაც გარკვეული პრობლემების და გამო ვერ შევძელით ყველგან გამგზავრება და ამზაფხულს ვინაზღაურებ უკვე დანარჩენს. ამზაფხულს ყველაფერს. როგორც უკვე გითხარით, სიმღერის ავტორი ნათია ზეინგლიშვილია. ჯანსუღ ჩარკვიანმა ნამუშევრის ტექსტი დღენახევარში დაწერა. ბიჭებმაც არ დააყოვნეს და ახალი, მელანქოლიური და ამავდროულად რომანტიული სიმღერა მალევე ჩაწერეს. ისე მეყვარს. თან შეპირებული ვიყავი სიმღერა ვალი მქონდა ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩემთვის ესენი არიან პირველ რიგში არაჩვეულებრივი პიროვნებები, შემდეგ არაჩვეულებრივი მომღერლები და ძალიან კარგი მეკობრები. ასე რომ დიდი სიყვარულით მოხდა ეს ყველაფერი და ლექსი არის ბატონ ჯანსუღ ჩარკვიანის, რომელიც ძალიან შევაწუხეთ ზუსტად დღენახევარში დავაწერინეთ სიმღერა ძალიან დიდი თხოვნით. და მოვასმენიეთ მასაც ეს სიმღერა, ასე ვთქვათ, ტელეფონით მოხდა მუშაობა. მოვასმენიეთ ეს სიმღერა და მე მგონი დადებითი ის შეფასება. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ წელს ოქროს დაუღის დაჯილდოვებაზე თეატრალურის კვარტეტი რადიო ფორტუნას რჩეული გახდა. იმასაც გეტყვით, რომ გასული წლის განმავლობაში კოლექტივის შესრულებით რადიო სივრცეში არაერთი ახალი ნამუშევარი მოხვდა. კვარტეტი გაჩერებას არც 2015-ში აპირებს და უკვე რამოდენიმე საინტერესო გეგმა აქვს, მათ შორის ერთ-ერთი ვიდეო რგოლის გადაღებას ეხება. გეგმა გვაქვს, რა თქმა უნდა, მხოლოდ ერთ სიმღერაზე ამჯერად და გაგიმხელთ, იქნება გოგიცაბაძის შემოთვლის ქალაქზე ვაპირებთ ვიდეო რგოლის შექმნას. ჩვენი კვარტეტი ისე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ გამოირჩევა იმით, რომ ჩვენ გვაქვს მრავალფეროვანი რეპერტუარი. ანუ ეს იწყება იმით, რომ გვაქვს კლასიკური ქალაქური რეპერტუარი, მთავრდება იმით, რომ გვაქვს ისეთ ხალისიანი მოსალხენი სიმღერებიც და ანუ წელს ჩვენ ძირითად აქცენტს გავაკეთებთ მაინც უფრო ნოსტალგიურ სიმღერებზე. თეატრალურის კვარტეტის ახალი სიმღერა მზის სადარო რადიო ჰოლდინგი ფორტუნას რადიო სადგურებზე ძალიან მალე გაჟღერდება და ეჭვიც არ გვეპარება, რომ მომავალი წლის ოქროს ტალღისთვის ეს უკანასკნელი ღირსეული ნომინანტის სტატუსის მოპოვებას შეძლებს.